სასათბურო მეურნეობის მესამე ფორუმი თბილისში, ფორუმი სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით გაიმართა. ღონისძიების მიზანია სასათბურო მეურნეობის სექტორის განვითარების ხელშეწყობა და მასში ჩართული მხარეების დაახლოება. როგორც ფორუმზე აღინიშნა, ამ დარგის განვითარება ხელშეუწყობს იმპორტირებული პროდუქციის ადგილობრივი ნაწარმით ჩანაცვლებას და დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნას. ღონისძიების ფარგლებში 2012 წლის საუკეთესო სასათბურო მეურნეობა მენჯის დამფუძნებელი დააჯილდოვეს. ფორუმის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ილია კვიტაიშვილმა გახსნა. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მხარს უჭერს ყველა იმ კერძო ინიციატივებს, რომელიც მიმართულია სოფლის მეურნეობის დარგში, პროდუქტიულობის გაზრდასთან და სხვადასხვა მიმართულების განვითარებასთან. სასათბურო სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი სოფლის მეურნეობაში და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო USAID-ს და EPI-ს პროექტს, რომელიც მოახერხა ეს შეხვედრის ორგანიზება. ჩვენი სასათბურო მეურნეობაში წარმოება ვაწარმოებთ.